მაგალითად ნოეს კიდობნის დროს ფისი ნახსენებია, როგორც გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR-ს. დილა ადრიან. დილის 7 საათიც არ არის. მე და ტაისონი გამოსულები ვართ ტყეში და მივდივართ ქოხში, რომელიც ძალიან ადრე ავაშენე, რომელსაც მიწისქვეშა ქოხი დავართვი, დავარქვი, ნუ გაუჩელთ, არ შემჩნიოთ. დილას ეგრევე წამოვდექი თუ არა. სახი დავიბანე, გავემზადე, არც მიჭამია. ეგრევე გამოვარდი და ცოტა ურევ. ხო და ეგ ქოხი უნდა მოვინახო, რომ ძალიან დიდი ხანი აქ ყოფილა. ბოროს ვიყავი, მახსოვს, თოვდა, თოვლი იყო რა. დღეს ეს საოცრად გამოიყურება, აქე ჯერ ბნელა. აი ხეებს შორის ზე ახერხებს ხივების გამოტარებას და ქოხი ცოტა მოშორებით აკიდი აღმართზე. მაინტერესებს ძალიან, როგორ დამხვდება. ან დაנגრეული იქნება, ან საერთოდ შეუცვლელი, მით უმეტეს ძალიან დიდი რაოდენობის ნალექი მოვიდა. აი, რამდენი ხანია წვიმს გადამულად, ხო? ცალკე კაი თოვლიც იყო აქეთ და ნახოთ, აბა როგორ დაგხვდება ქოხი. აქე და რასაც უყურებ ჯერჯერობით, კარგი არის ის, რომ დგას. შიგნი არ შემიხედავ ჯერ. ზემოთ მიწაზეც ამოდის რაღაც სცენარები, მაგასაც გაჩვენებთ ახლა. შიგნი მაინტერესებს ძალიან ხა. ესეი, რა სიტუაცია შეგი. ხომ გახსოვთ? ორი არამდენიმე ფენა გავუკეთე და ბოლოს, აი ესე უბრალოდ ბონუსივით გავუკეთე ქვემოთ ერთი ფენა პარკი, რომელიც მაშინაც ჩამოწეული იყო, იმიტომ რომ ქვემოდან არ იყო სამაგრები ფიზიკურად და უბრალოდ მივაჭედე და აი გარი ჩამოვარდნენ მხოლოდ. რა ძალიან კარგია, იმიტომ რომ სიმართლე რომ გითხრათ, ფიქრობდი რომ ამდენი წვიმის, ამდენი თოვლის შემდეგ ვიფიქრე რომ შეიძლება ჩავარნილი დამხვდეს თქო რა, იმიტომ რომ ეს ამდენი რაღაც ხო გროვდება ეხა, ხო არა ურთქდებოდა ესე უცებ, თან მიწა არის, ეგ მით უმეტეს უფრო აკავებს, მაგრამ რავი, იმედები არ გამართდა და რაც კარგია, მაგრამ მთელი დამხვდა. ეხა აქ მოვაწყობ რამე რომე, შიგნი გავასწორებ. მოკლედ ეს კანაფის თოკი რა ყოფილა რა, როდისმე მაქვს ეს გაკეთებული და აი ისიც არა, გაშლილით არა, მით უმეტეს რა, მაგრამ ჭიმავს ეს ანუ ხეებს რა, რამხელა წონას იჭერს მაინც და რეაქცია არა აქვს. ეს ტურის თავის ქალა ადგილზია. სიტუაციით და გარშემო რავი, თუ იმშელებთ ადგილზეც არავინ ყოფილა, ადამიანს გულის ყოფი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველა ერთნაირი არ არის, მაგრამ ძირითადად ან ნაგავსტოვებენ ხოლმე ადამიანები, ან ანგრევენ რაღაც თუ დახვდებათ, იმიტომ რომ ერთი ფიჭვნარი ვიცი, საკმაოდ კარგი ლამაზი ადგილია. იქ ხოდა გაკეთებული პატარა ქოხივით რა. ქოხი რა, ეს სამკუთხა ფორმის ისეთი, რომ ის რომოხედრილი ყავით არჩებოდი რამე რომი, კარგად ხონდა გაკეთებული, წყალი არ ჩადიოდა ისა ესე და ერთ დღეს ავედი, დაშლილი დამხვდა, იქვე ცეცხლი იყო დანთებული მაგ მასალით და აი იმდენი ნაგავი ეყარა, რომ რავი, სულ ლუდის ბოთლები და სიგარეტის კოლოფები და რაღაცეები და წესი ძირითადად ეგრე აკეთებენ ეგეთი ადამიანები, თორე რა თქმა უნდა კარგი ადამიანები არსებობენ, რომლების პირიქით არეულს დაალაგებენ და აქ სავარაუდოდ არავინ ყოფილან, დიდად ნაფეხურებიც არ ამიტომ ბოლო ხანებს უტალახი იყო და იმიტომ შანსი არა გამოჩდებოდა. ეს დასაჯდომათ, მაგრამ ამას დავაფენ, იმიტომ რომ როგორც სუგეუნებით ხოლმე ცივზე, ნესტიანზე ძდომას ყოველთვის უნდა ერიდოთ.
დაიყო ტაისონ გაგახსენ ამან დრო დავრჩი რო წკუტნისა რო წკუტავდი შიგნი რაღაც ეს რო გძლობდი ესე უკეთესია დილა არის ბარემ და საჭმეს მოამზადებ ცოტა ხანში ცეცხლს დავანთებ ჯერ შეშა შევაკროებ ჯერ მფავარია ჭამორო ენერგია მქონდეს ისე სხვათა შორის ტყეში, აი გამოხშირვა რო დავარქვათ, ანუ ხმელი ხეების მოცილება ცოცხალ ხეებზე, აი ეს მაგალითად არის ცოცხალი ხე და ზედი აქვს ხმელი ტოტები, მაგის მოშორება ხმელ ხეებზე, ხმელი ხეების მოშორება უფრო სწორად, ან საერთოდ აი აქ რო ცოცხალი ხე დგას და აქ ხმელი ხე, ამ ხმელი ხის მოჭრა ზოგადად ტყისთვის ძალიან კარგია. ძველად ესეთი რაღაც, ძველად რა, რამდენიმე წლის წინ ეგეთი რაღაც ხდებოდა საქართველოში და მაშინ ტყეები ბევრად ცოცხალი და ბევრად ჯანსაღი იყო. აი, როდესაც ხალხს ნება ქონდა დართული, რომ სოფლებში გულისხობ, ხმელი ხეები გამოეყენებინათ შეშად. ნედლი ხე, რა თქმა უნდა, არა, ნედლი ხის მოჭრა ყოველ შემთხვევაში უნდა ისჯებოდეს, რა თქმა უნდა. მაგაზე არავინ არაფერს იტყვის. მაგრამ აი ხმელ ხეებზე ვიძახი რა და მერე რაც აკრძალეს უკვე ამ დინარიდან ხმელი ხის გატანა, აი ეგო მაგ კანონებს ყველანაირად ვეწინააღმდეგები და ვინც ეგ მიიღო, არ ვიცი ეგ ადამიანი რას ფიქრობს ან რაღაც ეგეთ, აი აზია რაღო და სოფლებში და ეგეთებში როდესაც ხალხი ხმელ ხეებს მოიხმარდა შეშად, ტყე უფრო სუფთავდებოდა, ეს ხმელ ხე ცოცხალ ხესაც ტვირთავს, ცალკე დიდ ადგილსაც იკავებს, ტყე სუფთავდება ისა ეს და მოკლედ ყველანაირად კარგი იყო, მაგრამ არ ვიცი, ცოტა ვერ არიან, ხო იცით, კანონებს როდესაც იღებენ, ბევრ სისულელეს აკეთებენ ხოლმე. ეხლა მე ტყეში ვარ და ტყეშივე მოვიხმარ, მაგრამ ვიღაცა სამი სახში წაღება რო უნდოდეს და აჯარიმებენ. აუ, ეს ძალიან კომპაქტური არის. ეს ნაჯახი რომელიც ნაიშვიდან აქ, იმიტომ რომ აქამდე ან ჩანთი დამქონა ხომი, ან ხელში მეჭირა სულ ეს თოკიც, იმიტომ გაუკეთე თავის ზოზე, რომ მე ხელს ჩამოვიკიდებდო და რავი, აი ვებძნობ. ტაისონ ხალხს დაინახე ბოლოჯერ, იმიტომ რომ ამ დღეებში მიწავა თავის სალონში გრუმინგზე და გაიპარსება, რა თქმა უნდა, აი ორი საყვარელი ფუმფულა ყური და ქოჩორი დარჩება ტრადიციულად. რა საოცარი ხმები, რაღაცის თქმა მიდოდა სუდა მომიწყის. ზოგადად ჩემი აზრით ძაღლის გრუმინგი არის აუცილებელი, რამ პირველ რიგში, იმიტომ რომ ისვენებს უფრო თბილად არის ძაღლი, რა თქმა უნდა, საფხურში. ხა ამ ხელა ბეწვიროცა აქ ძალიან წუხდება ხოლმე რა, ცალკე მართლა კარგია ძაღლისთვის. სიტყვაზე ლაშქრობებზე რო დაკავს, არიკავს ეს ბალახებს, ეკლებს, რაღაცეებს არაცოცდებია, ნუ რა თქონა ნექსკარც ვასმევ და ორგანიზმზე ფიზიკურად არანაირი პარაზიტი არ უჩერდება არც ორგანიზმზე და არც ორგანიზმში, მაგრამ აცოცებით ჩოლებო შეუძლიათ აცოცდნენ, გაიარონ გამოიარონ, თუ უკმენენ მოკდებიან რა თქმა უნდა, თუ არ და ჩამოვარდებიან უბრალოდ. უბრალოდ ყველა ვარიანტი თბილ სეზონებზე ჯობია ხოლმე გრუმინგი. ну მე შემოდგომას და ზამთარშიც ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ უკვე ეგ თავის ზომებზე, რომ სითფოც კონდეს და თან უაზრო დიდი ბეწვიც არ კონდეს. და რა თქმა უნდა, მოსავლელადაც უმარტივესია, სად გაპარსული ძაღლის მოვლა და სად გაუპარსო. აი ეს ხა იმდენად რთული მოსავლელია, ვერ აგიხწერთ. აი ტაისონის შესახებაც ხო გინდათ ხოლმე რაღაცა მოვლაზე და იმასე და შტატივი. აი ყოველი გასეინების მერე თუ ცუდი ამინდია მით უმეტეს, ამის დაბანა მერე ამის გამშრალება ასე დიდ ბეწვში არის ურთულესი.
რა თქმა უნდა ზაღრიც იხლება ახლა ყოველ დღე როა სახში და ბან ესე იგი ახლა შეშას დავჭრი რომ საკოცონეთ მომონსატო ესაც ყვარს გამოვიყენებ დასანთებად. ოჰ, საოცარი სურნელი აქვს. გიჟდები, რასაც ქვია ისე მიყვარს. ანაზად გაუსმეთ რომ მაქსიმალურად წვრილი და თხელი ნათხლელები გამოვიდეს და მე მარტივად დაალდება კაჟით. ბოლოს უკვე სქელები შეურიეთ რომ ისინი შევაპროვოთ. გვერდებზე კაჟს დაულაგეთ კარგად და ეგ არის. ესაც წამოუღეთ აისონს ტრადიციულად ჰეპი დოგის აქტივი, რასაც ვაჭმევ და სხვათა შორის ჩემი მრჩევა რომ მოგცეთ, მაგარი საკვები აი, ძაღლის ენერგიაზე, ბეწვზე და ჯანმრთელობაზე მაგრა დაისახება და ესეც კონსერვი წამოუღე კიდე. ამისათვის მადლობა ჰეპი დოგს. ნატევ და ეგარი. ველოდები ცოტა ჩაიწვას ესენი. ჩემთვის ესენი წამოვიღე წინაზე რომ აღმოვაჩინე კარფურში. ეს მე და ზურას მაგრამ მოგვეწონა. კაი შეფასებები დადო. სოკოს ჩახოხბილი არ გამისინჯავს და ნიგზიანი ხარჩო მეგრულადო. აი საინტერესო როგორი იქნება, მაინც სამი იმიტომ წამოვიღე. რომ მეგონა რომ ხოხი დამხვდებოდა დაנגრეული, აქ ბევრი რაღაცის გაკეთება მომიწევდა, ძალიან ბევრი შრომა მომიწევდა და მე თქვი ბარემ სასაკვეს წავიღებთ ხო? იმიტომ რომ ზოგადად ლაშქრობაზე თუ მართლა დასასვენებლად მიდიხარ და გინდა რა უბრალოდ ბუნები დაატკვე და საქმე არ გექნება და ასე შემდეგ, მე შეგიძლია აი ხორცი წაიღო იქ მოამზადო შეწოდა რამე და მე როდესაც გათვლი მიმაქ ხომ მე რო აი რაღაც საქმის გასაკეთებლად მიდიوار და ასე შემდეგ, მე მიმაქ სულ ზასაკვები. ტაისო ამოიგუნგლები. და ეს მაინტერესებს ახლა როგორი იქნება. ან საერთოდ აი სოკოს კონსერვში შეინახოთ, რამე ისე წარუშევიან დაუჭერო. რამე მაიმუნობას. წავიკითხო. წყალი ზეთი
ტომატი, ხახვი, ნედლი, ქინძი, მარილი, ნიორი, ქინძი. არაფერი ისეთი. არაფერი ისეთი მართლაც. ა პლუს 20 გრადუსზე თუ ქაჩავს, ეგეც კაია ეხა. ა ეს მაინტერესებდა ზუსტად. 386 კალორია ამაში. და ეს არის 385 გრამი. ესენი 400 გრამიანებია. აი ოსტრიმარსა მაგარი იყო წინაზე. ეს რო ყიდულობდით, მითხრა ნინიმ და დედა ჩემარო, ძალიან მაგარი არისო, ნიგზიანი ხარჩო მეგრულიო. და რა ვიცი, გავსინჯავდა ნახავთ რა იქნება. ან კალორია იმაში უფრო მეტი ყოფილა. აი ამაში არის 193 კალორია. კაი არის რა. ცოდი რაღაცები რო არა აქ. იმიტომ რომ მე ზოგადად ყოველთვის ვერიდები ისეთი საკვების გამოყენებას, რომელიც ორგანიზმისთვის ცუდია, მაგალითად, სწრაფი კვების ობიექტებს, რასაც ვეძახით, McDonald's-ი, KFC, ეგეთ რაღაცებს არასდროს არ ვჭამ. თქვენც ეცადეთ რომ არ ჭამოთ, მაგალითად, KFC-ზე გიჟდებოდი, ისე მიყვარდა, მაგრამ რო ვიცი რომ ცუდია და ზეთი ზოგადად ორგანიზმისთვის ცუდია. ცენარე უზეთებს გულისხმობ, კარგი არის ეითუნი ზეთი და კიდე არის პატარა რაღაც ზეთები, რომელიც კარგია, მაგრამ ის ესუმზირი ზეთი, სიმინდი ზეთი და რაღაცები ხშირი მოხმარება არის ცუდი, როდესაც ცხელდება ის საკმების მომზადების დროს, გამოყოფს ცუდ ნივთიერებებს და მოკლედ ჩვენთვის არის შხამი. მთელი საქართველო მაღაზიაზე სამწუხაროდ, მაგრამ მაინც ხოდა, ყოველთვის ვერიდები, რომ ცუდი რაღაცეები არ ჭამო ხოლმე და მაქსიმალურად კარგით ვიკვებოდა. ეხლა სარაშკროდ რომ მიდიხარ და გინდა რომ უბრალოდ ზასაკვები წაიღო, ეგეც რა თქმა უნდა კარგი უნდა იყოს და ჯანსაღი. ასეთი ტიპის ქვებთან ყოველთვის ფრთხილად იყავით. ალბათ გახსოვთ წინა ვიდეოებში, ვინც ამ ქოხის ვიდეოებს თვალსადევნებდით, რომ რამდენჯერმე გასკდა. მოდი პირველი მინდა გავსინჯო ეს ნიგზიანი ხარჩო მეგრულად. მაინტერესებს ერთი რა არის. კარგად რო შემიქო. ნინიმდე დედამ ძალიან დაინტერესდი. ჯერაქ იყოს. ეს ნაგვის პარკში ჩავდა. ჯერაქ იყოს და ცოტა რომ ჩავა ეს ხეები, ჩანაკვარში ხარდება, მე დავდებ. სანამ ცოტა დაждდება ცეცხლი, მინდა გაგიზიაროთ ჩემი ახალი ფეხსაცმელები, ანუ რაღაცები, სალაშკრო ნივთებს, როგორც გიზიარებთ ხოლმე, ეგეც სალაშკრო თემა. ეს არის ბრენდი Grader-ი. არის წყალგამძლე, იმიტომ რომ წყალგამძლე ყველა ვარიანტში მინდოდა სალაშკროთ. კი გახსოვთ ჩემი წინა რანგლერის ფეხსაცმელები, რომელიც საოცრად გამომადგა და ზამთარში სუეგენი მეცვა, იმდენად მაგრად მომეწონა და ამეებზე როგორც მითხრეს, სალაშკროდ საოცრება არის, მე ვიდეოებიც ნახე მანამდე და ნუ რა უნდა მეთქვა. ზამთარშიც გამოიყენება და ზაფხულშიც. ზაფხულში კარგია, იმიტომ რომ ფეხი სუნთქავსო და სამაგერად გარედან შიგნით არ შეაქო. არის წყალგამძლე, როგორც თავიდანვე გითხარით. რავი, ძირები მაგრამ მომეწონა, ფეხზე მაგრამ მომწონს სასიარულოდ. კარგი მოჭიდებაც აქვს. ყველაფერი ძალიან მომეწონა. დანარჩენი ინფორმაციას უკვე გაგიზიარებთ, როდესაც აი დიდი ხანი გავა, თვეები გავა, ეს სეზონი გავა და ასე შემდეგ. ძალიან მაინტერესებს. ფასი 400 ლარიღის ესენი, ნუ ფასდაკლებით არ ვიცი, მაგრამ ისე 400 ლარიღის და ფასის კვალობაზე მაგარი უნდა იყოს წესით. ეხა ის რანგლერის ფეხსაცმელები რაც მქონდა ზამთრის, მქონდა რა მაქვს, მაგრამ ზამთრის არის, ზაფხულში და თბილ სეზონში ჩასაცმელი არ არის, ფეხს ჩახარჩავ შიგნით, რასაც ქვია რა. ეგ არის ყინვაში მინუს 20-ია, ის გათვლილი თუ მინუს 30-ზე დამოვიწყდა. ისინი საოცრად გამომადგა და ფიქრობ რომ ესენიც მაგრად გამომადგება. ქენ დაткбит საოცარი ხმებით, მე მანამდე კოცონს მივხედავ. ჩემი
ჩემი ქრისტიანული საუბრები თუ ეჭველი უნდა გაუშვა. ისეთი სიტუაცია ხა, ისეთ საოცრად გალობს ეს შაშვეი. უბრალოდ წარმოიდგინეთ, აი სამყაროში რამდენი საოცარი რაღაც არსებობს, ყოველი დეტალი რაც არის, ნებისმიერ ცოცხალი არსება, ფრინველი, ცხოველი, ქვეწარმავალი, მწერი, ყველა მცენარე, აი რაც კი არსებობს, ყველაფერი არის უსაოცრესი, თუ ადამიანი დაუკვირდება. აი არიან ადამიანები, ხა აქ რო ვიღაცამ გაიაროს, შეიძლება ეს შაშვის ხმა ესე შეუშვას და გამოუშვას მეორე ყურიდან, ან რეაქცია რო არ ქონდეს. ძალიან ამ ცხოვრებაში ჩართული ადამიანები ვინც არიან, სულ სხვა საფიქრალი რო აქვთ და აი ამას რო დაუკვირდები, არის უსაოცრესი. ადამიანს საერთოდ რო არ სწამდეს ღმერთის არსებობის, ჩემი აზრი ესეთია, რომ როდესაც დაუკვირდება ბუნებას, რომ დაუკვირდება ცოცხალ სამყაროს, რომ დაუკვირდება, ირწმუნებს. მე ესე ფიქრო ყოველ შემთხვევაში. ხა შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ ეს იმიტომ ფიქრობს, რომ მანამდე სწამდაო და მე დაუკვირდაო, მაგრამ რავი, ყოველ ჯერზე როდესაც ბუნებაში მოდივარ, უფრო და უფრო მეტად ახლოს გრძნობ ღმერთთან თავს, აი როდესაც ეს საოცარ ხმებს უსმენ, უფრო და უფრო დარწმუნება არაფერში მჭირდება, აი უფრო და უფრო მიყვარდება, იმიტომ რომ სიყვარული უსასრულოა. აი ჩავდებ შუაში. ისე ხა ასეთი საკვების პლუსი ის არის, რომ ანუ მზად არის, არ სჭირდება მომზადება, ანუ კიდევ იყიდება საქართველოში რამდენიმე ტიპის სალაშქრო საკვები გვაქვს. ეგ კარგია, ხა მრავალფეროვნება რო იყოს უფრო, ეგ უფრო კარგი იქნებოდა. მაგრამ მე რაც ვიცი, რამდენიმე სჭირდება ადუღება, რომ მზად იყოს. აი მაგალითად ამას არ სჭირდება ადუღება, რომ მზად იყოს, ამას ჭირდება უბრალოდ გათბობა. ნუ შეიძლება ცივის ჭამო თუ მაინც და მაინც ვერანთებ ცეცხს და აი ესეთი საკვები რაც არის, იმას ყველა ვარიანტი ადუღება უნდა, ცივს ვერ შეჭამ, იმიტომ რომ მზად არ არის, უმი არის, უბრალოდ რაღაც სხვანაირად გაკეთებული. კიდევ ერთი რჩევა მოლაშქრეებს, აი ვისაც კოცონი თვალებს ძალიან გიშრობთ ხოლმე და მერე გეწყებათ აი ესე რო ხშირად რო ხუჭავთ ახამხამებთ, აი თითქოს გეწვითო, მაგ დროს არის გარე გარსი გამომშრალი და ყველაზე კაი საშუალება მაგ დროს არის ხელოვნური ცრემლი. იყიდება აფთიაქებში, ერთი წვეთიც რო ჩაიწვეთო თითო თვალში, ორივე თვალში, ერთი აქ, ერთი აქ, მაგრად გიშველის აცოცხლებს თვალს. ეგ გარსი კარგად ძალიან რო დაზიანდეს, მე როკემ ხედველობის პრობლემებზე გადავა საქმე. კარგამურიო. აუ მაგარი სურნელი გაუშვა. იფ. კარგად გამოიყო. გონი არც მიჭამი ეს საჭმელი საერთოდ. მეგრული საჭმელი ერთი რაც ვიცი. გებჟალია, ხომი. კიდე რა მეგრული აჯიკები. სხვა ისეთი არაფერი მახსოვს, მაგრამ მაგარი საჭმელები აქვს მაგარი. ძირი მაინც ცხელი ექნება და ამას მოვაცრი. აუ რა კაია. გამახსენდა მიჭამია ეს საჭმელი. აი რას წარმოვიდგინე, რომ ტყეში შევჭამდი ხარჩოს. ამაღა გულით გეუბნებით, რომ ძალიან კაია რა. ესეთი რაღაცები ვისაც გიყვართ გირჩევთ. იმიტომ რომ ზოგადად მე კონსერვები დიდად არ მიყვარს, მაქსიმუმ თევზის, ტუნა,
აი ხორცის კონსერვები არ მიყვარს რა, რაღაცნაირი ის დაკრავს არომატი და ვერ უმღამებ და ეს ძალიან მომეწონა. სახში მომზადებული ვითაა. ეგ კაი თემა ის სახში რო გინდოდეს რაღაც და გაკეთება რო არიწოდი ან გიზარებოდეს ან ასე შემდეგ, იგი და ეგ არის. რვის წუთებია და ჭამ ხარჩოს. ამას ვაკეთებ ისე, ვერთობი. აი ხორცის ამოსარები, გადასატრიალებელი ტაფაზე და ნუ ისე ნაკურცხალზეც გამოდგება. აი ზემოდანაც ამოდის უკვე რაღაც მცენარეები. ეგ ერთი მხრივ კაია, აქ წვიმა და რამე რო იქნება ხოლმე ამათ ფესვებში გადავა შეწოვა. ნუ პატარა მცენარეები დიცვერაფერ შეეწოს, აი ესეთ ბალახებივით იქნება რაღაცები ამოსული, მაგრამ მაინც კაია თავისო შვება. ეს პარკი უნდა ჩამოვიღო, აზრია რა მაგის იქ ქონას. ეხა თავარი არია, წყალი არ ჩასულა და მშრალია და ეგ არის ჩავარდნი. დაი პატა ისო სულ გადათხარე აქ აღრო ვა. აუ აქ სოკოები იყო მოუგლეჩია სულ. ინგრაშეთვია ტყე. აი ესე უცებარი გაზრდილი. წინა ზაფხულს რომ ახსო სიტყვაზე რომ აი უკარახებსაც ხედავთ უბრალოდ დაბლები, ეხა ძალიან მაღლებია უკვე. აა კიჩი საიდან გაიძა? აქ ახლოს ნაძუნარი ან ფიჭვნარი ნაღდად არ არის. დავიჯერო ციყვიან რამე იქნებოდა მოიტანდა. ატა ისო დაიკიდე. ყოჩახ. ერთი იდეა მაქვს ადრე ნასწავლი ჭიქის გაკეთება. უბრალოდ თოკი დამრჩა კანაფის. უბრალოდ გამომელია და არ მიყიდია დავაოცდა და დაწყებას გავაკეთებ. ჭირდება პირველ რიგში ხმელი ხე. ეს კი კარგია. რაც უნდა გადავჭრა? ია. მოდი ტაისონ. აი ეს აღია შიგნე ჭიქისთვის კაი იქნება. ეხა მჭირდება ეს მონაკვეთი.
აი ამ ხერა იყოს. აუ, კაია, შიგინიდან თლიანია. აი ესეთი ჭირდებოდა ზუსტად. პირველი ხინა გავაცალო კანი. ან დანჩენს დანით მიხედა. ეხლა მჭირდება ეს გავყო 4 ნაწილად. ანუ ისეთი ჭიქა არ გეგონოთ, რომელიც პირდაპირ აქედან ნამოთალო. ეგეთი სათლელი უკვე არ მაქვს. ისინი ყოვზებისა უფრო რეებიც მაქვს. ეს უნდა გავყო ზუსტად 4-ად. სამადა შეიძლება უფრო სწორად. ესე იგი, ეს არის ესე. დავიმახსოვრო. ამას ბევრი უცხოელი აკეთებს ხოლმე ვიდეოებში და ანუ პრინციპი რა არის? მთავარია რომ აი ეს ხარი არ დააზიანო. და გული ამოუღო, ძირიც უნდა დატოვო. ეს უკვე დანით შემიძლია შევაღმაო. არა, ამით არა, დავაზიანებ. ნახეთ. ეს ხარე ესეც ესეთი უნდა იყოს. ოღონდ ეს უკვე უნდა მომგვალდეს. ჭიქა გამოდის ესეთი. ახლა ამას რა თქმა უნდა წყალი გაუვა. აქ არ არის ჭრილი. კი, ძალიან ახლოა, მაგრამ აი რო დააყენო გამოვა. და ქვემოთ ამხარეც, სადაც აი გასკდა უკვე. მათ ყოველთვის ოდნავ განიერი იქნება დაიმახსოვრეთ. ამიტომ გჭირდებათ ხის ფისი, რომელსაც აი ესე კარგად ამოუსმევთ გარედანაც, გვერდებზეც და შიგნიდანაც. ხის ფისი ჩვენთვის რა თქმა უნდა მავნებელი არ არის, წყალსაც არ შეერევა, არის ჩათვალეთ ნატურალური წებო. ბიბლიაში მაგალითად ნოეს კიდობნის დროს ფისი ნახსენებია, როგორც კიდობნის აი წებო რა, ნოემ წაუსვა ფისი. მოკლედ აი ეს კარგად ამოუსვეთ ჭრილებში და ამას შეკრავთ პარაკორდის თოკი ან კანაფის თოკი აიღეთ აი ეს კარგად შეკარით. იქნება მჭიდრო და არ გაიშრება და ძალიან მაგარი რაღაცა და მაინც ისე ხელნაკეთი როა მაგარია. თან ეხა ამუთლილი რო არ არის და ესეთი როა სულ სხვა ეფექტი აქვს. და კიდევ დაიმახსოვრეთ, ესენი შეგიძლიათ უფრო გააგანიაროთ. მე ხა თქვენთვის რომ მეჩვენებინა, ესე გავაკეთე და მე რა თქმა უნდა ამას გავზრდი. ამ ჭიქას წავიღებ სახში და ჩემი სათრელებითაც ვიმუშავებ. საკმაოდ კაი გამოვიდა და ფიქრობდი პირველი ვეცდაზე როგორი გამომივიდოდა და მე პირადად მომწონს.
ამ ჭიქას სახში წავიღებ, უფრო მოამრგვალებ. Და შემდეგში ხა აქ მოვალ თუ ხეზე აშენებულ ქოხში, არ ვიცი, ან თუ საერთოდ სხვაგან წავალ, ეგ არ ვიცი, მაგრამ ვეცდები რომ გაჩეტაისო. ფისი ვიშოვო მანამდე, ან ნაძვნარში მოხვდი, ან სადმე რა. ფისი დამჭირდება და პარაკორდის თოკი, ან კანაფის თოკი. რაც რა თქმა უნდა მაგ თან წამოვიღებ ამებს და შემდეგში. ხა და მერე უკვე დასრულებული მაინტერესებს როგორი იქნება გამოსაყენებლად. ეს ნახე წლების წინ, ალბათ 1-3-4 წლის წინ ვიდეო არის. ერთი ტიპია უცხოელი, უყურებ ხოლმე ხშირად და მან გააკეთა და ის ამბობდა რომ მაგარიაო და კარგიაო და გამძლეაო და ასე შემდეგ და ნახოთ. ოღონ მან ფისი არ ამოუსვა. უბრალოდ გაჩიხა, როგორც ეხა გავაკეთე, ამოთალა მაგანაც ნაჯახით, მერე შეკრა და ვსო, არ გაზდისო და მე მაინც ფის ამოუსვებ თავის დაზღვევის მიზნით, იმიტომ რომ რაღაცო ჩავასხა ეხა და თავსავდე და თან ქვემო და გამოდიოდეს, ეგრე აზრი არ აქვს, არ ივარგებს. თითქმის საღამოსკენაც მიიწურა დღე. ფიქრობ, ეს საჭმელი აქ ხო არ დავტოვოთქო და შემდეგ მოსვლაზე მექნება უკვე. აი ეგ არ ვიცი, ფიქრობ. ესე იგი, რა გადავწყვიტე? აი სადილის რაღაცეები რაც მაქვს ნაყიდი. ამ შემთხვევაში ოსტრი და სოკოს ჩახოხბილი დამრჩა. ამებს დავტოვებ ქოხში. აი აქ პატარა მაგიდასავით რომ ქონა ქვა, მაგაზე დავდებ. ეხა ცხოველი ამას არ გახსნის, რა თქმა უნდა, კარიც აქვს და შიგნი არაფერი არ შევა. თავი თუ ვინმე მოვა ადამიანი და გახსნის, აგერ ცეცხლია მოამზადეთ და შეჭამეთ. მოკლედ ამას ტოვებ აქ. უი, თავ ვადა ქონია. სოკოს ჩახოხბილს აქ ვადა 2024 წლის 11 ნოემბრამდე და ოსტრს აქ ვადა 2026 წლის 11 აპრილამდე. ზუსტად დედას დაბადების დღეზე გასდის ვადა 2026. მოკლედ ამებს ტოვებ ხა. წარმოიდგინეთ რომ ვერ მოახერხო მოსვლა და 2026 წელს რომ მოვიდე. ამ რაც თავარია საჭმელი დავტოვე და კი აღარაფერი ამწირდებოდა. აქ არ ვიცი კიდე როდის მოვარ, მაგრამ ამ ზამთრამდე მაქვს ვადა რომ ის სოკო შევჭამ, მაგრამ წესით უახლოეს რამდენიმე კვირაში გამოვიდეთ. აი სან დამელოდე. მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით. აი ქითა ტყემა გასავლელი. სუდახრილი დავდიან, იმიტომ რომ ძალიან მეჩხერი ტყეა და გადაღება გამირთულდება. მადლობა რომ იყურებდით, ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. თქვენ უყურებდით BBR White-ს. აბა მაგრად.